Beauty and the Box-ი მოვიდა Solarium Club Natali-ში, სადაც დგას იტალიური ტექნოსოლის აპარატები, რომელიც არის აბსოლუტურად უსაფრთხო და ხელს უწყობს D-ვიტამინის გამომუშავებას. Სწორედ Solarium-ი შევარჩიეთ აპრილის ვაუჩერად, რადგან ვთვლი, რომ ამ გარდამავალ სეზონზე ყველაზე მეტად გჭირდება ზომიერი რუჯი. ვაუჩერი გულისხმობს აბონიმენტის შემთხვევაში 25%-იან ფასდაკლებას, ხოლო ერთჯერადი ვიზიტის შემთხვევაში 50%-იან ფასდაკლებას. ვაუჩერი ხელმისაწვდომია QR კოდით, რომელსაც წარადგენთ ნატალიში ვიზიტისას. Მე ბარემ დღეს ვისარგებლებ ერთჯერადი ვაუჩერით, მანამდე კი გავარჩიოთ აქვე აპრილის Beauty and the Box-ი. აპრილის ყდესთვის გიორგი კალანდიასთან ერთად შევარჩიეთ სამეგრელოს უკანასკნელი დედოფალი ეკატერინე ჭავჭავაძე დადიანისა, რომელიც იყო ძალიან ლამაზი და გემოვნებიანი ქალი და მან ქართულ მოდაში განსაკუთრებული და განსხვავებული ევროპული სადედოფლო სტილი დაამკვიდრა. ახლა გადავიდეთ აპრილის პროდუქტებზე. კორეული ბრენდებიდან ერთ-ერთი ჩემთვის გამორჩეული ბრენდი არის მიზონი. Სწორედ მიზონის პროდუქტები გვაქვს წარმოდგენილი აპრილის ბოქსების ვარიაციებში. ცოტა დიდ გოგოებს შეგხვდებოდათ სახის ჰიალურონის კრემი, რომელიც ხელს უწყობს საკუთარი ჰიალურონის კოლაგენის და ელასტინის გამომუშავებას. ასევე მასში შედის ბამბუკის ხის, არნიკას და ზეთისხილის ექსტრაქტები. განკუთვნილია ყველა ტიპის კანისთვის, ძალიან ადვილად შეიწოვება და არტოვებს ცხიმოვან კვალს. ბოქსების სხვა ვარიაციებში გვაქვს ძალიან საჭირო პროდუქტი მიზონის ხელის და ტერფის კრემი ჰიალურონით, კოლაგენით და ლოკოკინის ექსტრაქტით. Მე ვთვლი, რომ ამ სეზონზე ეს არის must-have პროდუქტი, იმიტომ რომ კარგად არბილებს და ატენიანებს ყველაზე გაუხეშებულ კანსაც კი და ვისაც არ შეგხვდათ მიზონი, შეგიძლიათ შეიძინოთ PSP-ს სააფთიაქო ქსელში. სხეულის მოვლიდან აპრილის ბოქსში გვაქვს კოლისტარის სხეულის დამატენიანებელი კრემ ზეთი. მასში შემავალი ციტრონის ექსტრაქტი უზრუნველყოფს ანტიოქსიდანტურ მოქმედებას კანზე, ამკვრივებს და ატენიანებს კანს და კოლისტარის ფანტასტიური მრავალფეროვანი პროდუქტები შეგიძლიათ ნახოთ ბულევოს მაღაზიათა ქსელში. ბოქსების სხვა ვარიაციებში გვაქვს აჰავას მინერალური სხეულის ლოსიონი, გამდიდრებული უნიკალური მკვდარი სხვის მინერალებით და მასში შემავალი მწვანე ქლიავის და სანდალის ხის სურნელი მოყვებათ სხეულზე მთელი დღის განმავლობაში. ასევე გვაქვს აჰავას შხაბგელი დამატენიანებელი ეფექტით, შეიცავს ალოევერას, რომელიც ძალიან ამშვიდებს და ატენიანებს კანს. აჰავას სახის დამატენიანებელი კრემი განკუთვნილი ყველა ტიპის კანისთვის და როგორც ყველა აჰავას პროდუქტი, ესე შეიცავს მკვდარი სხვის მინერალებს. ცოტა დიდი გოგოები მიიღებდით აჰავას შრატს, რომელშიც შედის 21 აუცილებელი მინერალი, ასევე ბუნებრივი ზეთები, როგორც არის ჟოჟობა, მაკადამია და სხვის წიწაკა, ხანგრძლივად ატენიანებს კანს და ხელს უშლის წვრილი ხაზების და ნაოჭების წარმოქმნას. ასევე გვაქვს აჰავას სატესტო ნიმუში სისი კრემი. სისი კრემი არის თავის მოვლის რუტინის ბოლო საფეხური, რომელიც აკონტროლებს სახის ფერს და იცავს მზის მავნე გამოსხივებისგან. SPF 30 შედის ამ სისი კრემში. კიდევ ერთი დამატენიანებელი აპრილის ბოქსში, ეს არის ბაბეს ალოევერას გელ კრემი. მიუხედავად იმისა, რომ გელია, ძალიან ადვილად შეიწოვება და არტოვებს წებოვნების შეგრძნებას კანზე. რაც შეეხება თმის მოვლას, ჩვენ ქერა გოგოებს მარტში გამოგიგზავნეთ ქამელეოს ანტიიელოუ ხაზიდან კონდიციონერები და ზეთები. ამ თვეში გასინჯავთ იგივე ხაზის შამპუნს და ჩემი რჩევით საუკეთესო შედეგისთვის ჯობია, რომ კომპლექსურად გამოვიყენოთ ეს პროდუქტები: შამპუნი, კონდიციონერი და ზეთი. და აი ამ პროდუქტების სრული ზომები აჰავა, ბაბე, ქამელეო შეგიძლიათ შეიძინოთ ავერსის სააფთიაქო ქსელში. ბიკმენის პროდუქციას შეხვდებით აპრილის ბოქსში. ერთი არის დამატენიანებელი სტიკი, დამზადებული თხის რძეზე, ასევე შეიცავს ბოტანიკურ ზეთებს, რომელსაც აქვს ანტიოქსიდანტური და დამატენიანებელი ეფექტი.
ეს ტიკი შეგიძლიათ მიზანმიმართულად გამოიყენოთ იმ ზონებზე, სადაც ყველაზე მეტად გამომშრალია კანი. მეორე პროდუქტი ეს არის თვალის შრატი, რომელიც თხის რძის გარდა ასევე შეიცავს ზღვის მცენარეების და წყალმცენარეების ექსტრაქტებს და მას აქვს აი ესეთი კრიო აპლიკატორი, რომლითაც იკეთებთ მასაჟს თვალის ირგვლივ, შეიცავს ჰიალურონის მჟავას და ასევე ეს ცივი ზედაპირი ხელს უშლის თვალის ქვემოთ შეშუპებას და ამშვიდებს თვალს. ბიკმენის პროდუქცია ხელმისაწვდომია ნავნეს მაღაზია და ქსელში და ასევე მათ აქვთ სიახლე კორეული ბრენდი Maldream. ამ ბრენდის დასაფენი ნიღაბი გვაქვს აპრილის ბოქსში, რომელსაც დავიფენთ გასუფთავებულ და ტონერით დამუშავებულ სახეზე 20 წუთით. ჩამობანას არ საჭიროებს და Maldream-ის პროდუქცია არის ვეგანური და cruelty free. კიდევ ერთი სახეობის ნიღაბი გვაქვს აპრილის ბოქსში, ამჯერად აპტოს ლიფტინგ ნიღაბი. ეს არის მრავალჯერადი ნიღაბი, ანტიალერგიული, რომელიც უზრუნველყოფს იდეალური სახის ოვალის ფორმირებას. შეგიძლიათ გამოიყენოთ დღის ნებისმიერ მონაკვეთში, ან რეკომენდაცია აქვს, რომ სასურველია ღამე ძილის დროს გამოიყენოთ და მართლა ფანტასტიურად მუშაობს სახის ოვალზე. GPC-ის ფანტასტიური ბრენდებიდან აპრილის ბოქსში გვაქვს ფიტო, ლიერაკი და აპივიტა. ფიტოკერატინის ხაზიდან გვაქვს თმის კრემი, რომელშიც შედის ბაობაბის ზეთი და ასევე პეონის ექსტრაქტი. არბილებს და ატენიანებს ყველაზე გაუხეშებულ და გამომშრალ თმასაც კი. გვაქვს ლიერაკის მიცელარული რძე, რომლითაც ვიშორებთ მაკიაჟს როგორც სახიდან, ასევე თვალიდან და ჩამობანას არ საჭიროებს. აპივიტას ფანტასტიური პროდუქტები გვაქვს მრავალფეროვანი ბოქსში, თუმცა მე გამოვარჩევდი ჩემ ფავორიტს, ეს არის სახის ზეთი ღვინის ელექსირით. კიდევ ერთი ზეთი აპრილის ბოქსში, ეს არის ბოდი შოპის ჩაის ხის ზეთი, სატესტო ნიმუშები გვაქვს, ატენიანებს 24 საათის განმავლობაში, აკონტროლებს ცხიმის გამოყოფას კანში და ასევე მიუხედავად იმისა, რომ ზეთია, აქვს მატირების ეფექტი. და მეორე სატესტო ნიმუში ბოდიშოპის, ეს არის ყოველდღიური დამატენიანებელი კრემი ევიტამინით, გათვლილი ნებისმიერი ტიპის კანზე და ნებისმიერ ასაკზე. აი ასეთია ჩვენი აპრილის ბოქსი, მე დაგემშვიდობებით მაისამდე.